26 ივნის ეროვნულმა ბიბლიოთეკამ ორ მეტად საინტერესო ავტორს უმასპინძლა. პოეტისა და მწერლის ლია რუსეიშვილის საკმაოდ გახმაურებული საბავშვო რომანის, სალი კოლხელის მესამე ტომის, მარადიული ებრაელის და ასევე ცნობილი პუბლიცისტის სვიათნოდიას კრებულის ფიქრები ბოლო ჟამის საქართველოზე საზოგადოების ინტერესს იწვევს. სწორედ ამიტომ ავტორებმა მათი შემოქმედების მოყვარულებთან შეხვედრის მეტად საინტერესო ფორმა შემოგთავაზეს. ღონისძიება კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა, სადაც მკითხველებს საშუალება ჰქონდათ მათთვის საინტერესო თემებზე პასუხები უშუალოდ ავტორებისგან მოესმინათ. წინამდებარე ორ ნაწარმოებს, ეს მესამეა, მარადიული ებრაელი. რომელს იცნობ ხენ? რომელ ტომს იცნობ? პირველ ტომს. ხო და თვლი რომ ბავშვებისთვის მეტად საინტერესო ნაწარმოები გამოიცით და აქ მამა ანდრიას წინა სიტყვაობაც ნახე, რომ სასურველი იქნება, რომ სასკოლო პროგრამებში იქნა შეტანილიო. დიდხანს მოუნდეთ მუშაობას ამ წელზე. ისე როგორ გამეღიმა რომ წარმოვიდგინო, რომ აი ამაზე შესაძლებელია იფიქროს განათლების სამინისტრო, მან ზოგადად თავრობა, რომ სკოლებში შეტანილი იქნას ამგვარი დანიშნულების წიგნი, სადაც საუბარი არის ჩვენს ტრადიციებზე, ჩვენს ქართულ მენტალიტეტზე, სარწმუნოებაზე, ეროვნულობაზე, ჩვენს ისტორიაზე. რა გითხრათ? ნახოთ, მეხმათ ნას ამდაგვარი რა მოხდეს, იმედით ვუყურებ მაინც ამ ყველას. ხო, მაგრამ ღელავთ დღეს ხართ და არა, აბსოლუტურად საზოგადოება არის, პირველი არ არის. რა თქმა უნდა, პირველი არ არის, მაგრამ უბრალოდ მინდა რომ აი ჩემით გამო შეწუხდა ხალხი და ამით გამო განვიხდი მეთი და მაგრამ ამავე დროს ეს გამოცდასავითაც არის. დიახ, ამიტომ გიკითხეთ. ხო. ვიცით მარტო თუხარია, ყველგან ამინდის მიუხედავად მე ვადა. ვიცით არსოს. ია ვარდი რომ დაოფინო ფიანდოს მაინც არ მევა ხომასია. წარმატებებს ისურვებ თქვია. ფეხბედნიერი ყოფილიყოს კიდევ ერთხელ მესამე კრებულის, მესამე ტომის გამოცემა საზოგადოებისთვის და მერთვი რომ ნამდვილად ღირებულია, ნამდვილად კარგია და ტელევიზია ქართული პროპაგანდას უწევს ყველაფერს ქართულს, ყველაფერს ღირებულს და გიშურებთ რომ საზოგადოებაშიც ისეთივე სიყვარული მიიღოთ როგორც ლიტერატურულ წლებში მიიღეს. თქვენი ეს სიგნი თქვენს ერთგულ თანამებრძოლს, მეგობარს და მეუღლეს, შვიდი შვილის დედას, პოეტსა და მწერალს ლია რუსეიშვილს მიუძღვენით. რას ფიქრობთ ბოლო ჟამის საქართველოსზე? მე რას იმას ვაკეთებ, ღმერთთან მიმართებაში მინდა ყველაფერი განვიხილო, პოლიტიკური ამბები ჩვენი ყოფა ცხოვრებაში და ეს ყველაფერი გადაწყვეტილი არის ღმერთთან, ღმერთისგან მოწყვეტის გამო. და როდესაც ისე ვთქვათ, გაუჭირდებოდა რომელიმე მართლმადებელი ეს, ყველა მომავალი ამბობდნენ რომ ეს არის საზულერო პირების ბრალი. იმიტომ რომ რაღაც დარღვევა აქვს ალბათ და მეტად მოდის ეს გამართლებელი განსასწრებელი. და მე ვცდილობ რომ აი როგორმე ასე ვთქვათ თუ რა მეხდება ეკომუნისტური თვალსაზრისით დაკავშირებული ახლა უკვე მთელი სოფლიო როგორც გლობალისტურად არის დაკავშირებული ერთმანეთთან, ასევე რელიგიურადაც უნდა გაერთიანება და საერთო ჯამში ეს მედის ძალიან ისეთი ერესთა ერესამდე მედის. Ну ამ პრიზმით და ამ ასეთი მიდგომებით ვცდილობ რომ თანდათანობით მიმოქმედო დადებითად რომ გავავრცელოთ ათა ჩვენ ყოველთვის გეუბნებოდნენ რომ ბრეული არ არის უბრალო რიტუალური იმის შესრულებელი გარეგნული ისინი, არამედ მას აქვს უფლება რომ ჩაიროს საეკლესიო ცხოვრებაში და როგორც 1958 წლის გვირო მოსავლელი ეპისტოლეკვი აღმოსავლელი პატრიარქების ერთად მიიღეს ეს დადგენილება რომ ასე ვთქვათ ჩვენ არასოდეს არ ქონიო მართლმადებელ პატრიარქებს და ყოველთავებს იმის უფლება რომ რამე ახალი რაიმე მწვალებლობა რამე შემიძლია რომ ხალხი იყო თვითონ ებრძოლი ქრისტიანობა და ისინი არ გვაზრდნენ ამ საშუალებას და ჩვენ ხომ თავისთავად არ ვიზამდით, მაგრამ რა ზრუნ გადის აი ამ მთელი სოფლიო საერთო სახლად გადაქცევის პროცესმა, თვითონ რელიგიების გადააქცია უკვე ერთმანეთთან დაახლოების პანეკუმენიზმში გადადის უკვე ის და ამ შემთხვევაში სულ ამ თემებს უპირკეთებ მე. საქართველო თუ გვიყვარს, გვინდა რომ ეკლესიამ გადავარჩინოთ ჩვენ. თორე ჩვენ საქართველო მანამდეც ვიყავით, ეკლესიის გარშეც ვიყავით, ჩვენ საქართველო წარმართული საქართველო, მაგრამ ჩეული არი გავხდით მას მერე რაც ქრისტიანობა მივიღეთ, მართლმადებელი რაც გავხდით მას მერე ახალი ერი ქვია ჩვენ. ჩვენ რა ვორთავ სოფლის მოქანაკები ამ ქვეყნადაც უნდა ვიყოთ ქართველები და იმ ქვეყნად ზეციური მოქალაქეები უნდა ვიყოთ და ამას ვიბარებს ეკლესია და ეს ეკლესია უნდა იყოს ჯანსაღი, სუფთა და წმინდა.
ეს თემა მეტი დიდი სიტი ფიქრები ბოლო ჟამის საქართველოზე ასე ქვია. თქვენ თუ ხედავთ ეკუმენიზმის ნიშნებს საქართველოში? საზოგადოებაში. საზოგადოება, ეკუმენიზმი და სეკულარიზმი თითქმის ეკონაზე არის რეგულარული ტერმინი და სეკულარიზაცია არის წუთისოფლის ხალხი რო ხდება, ანუ თან რიტუალად დასრულებს ამ რაღაცებს, თვითონ მოდაშია თუ რაღაც ავდებულება აქვს ასეთი, რადგან ქართველია, რადგან ეკლესიური ქვეყანა, რაღაცა გინდა თუ არა, მან უნდა ეს იყოს და ამდენს პარალელურად რო ამასოფლის სიამეების კვება. ხო, ნუ ორივე შეჯვარება, ორი ბატონი შეჯვარება და რაღაც. Ну, სეკულარისტულია უფრო მოქალაქეებს შეიძლება ასე იყოს და ეს ეკუმენისტური არის რელიგიური პროცესები, რომელიც ეკლესიას შიგნიდან ანგრევს და წვეტავს თვითონ ქრისტეს მისტიურ სულს, ესაც ქვია ქრისტეს ეკლესია. ამაზე ელაპარაკე. ალბათ ბევრია, მაგრამ ამას ამდენი ხანია, რომ ამას უტრიალებ და თანმიმდევრობით წერდა წერა ამაზე და ახლა მოუყარი ამასავე და ნახოთ დღეს ვაპირო წარგენებას. ალბათ ძალი კონხელი ეს წიგნი საბავშვო ლიტერატურის საუკეთესო ნიმუშია. გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ დღეს ამ არეული იდეოლოგიის ფონზე, როდესაც ძალიან ბევრია საცდური, როდესაც თვით როგორ გითხრათ, ადამიანების გონებას ეპატრონება რაღაც ბნელი ძალა, ამ წიგნებში არის ის ქრისტიანული ფასეულობები, რაც ასე აუცილებელია, რომ სწორად აღიზარდონ მოზარდები იმისთვის, რომ ჩვენი მამაპაპული სარწმუნოება, რომელიც ქართველმა ერმა 1000 წლეულების მანძილზე ბრძოლით და უდიდესი თავგანწირვის ფასად შეინარჩუნა და მოიტანა ჩვენამდე, რომ ჩვენ ქონოდა უფლება დარჩენილიყავით ქართველებად და სოფლიო რუკაზე ჩვენი ასე ვთქვათ სულიერი ვინაობა შენარჩუნებულიყო ესე მკაფიო. მე ვფიქრობ, რომ აი ამ ტიპის წიგნები, სადაც ქალბატონმა ლია რუსიაშვილმა ის ნიჭერი შემოქმედი გახლავთ და აქედან გამომდინარე, როცა ცხელი მოხკიდა ამ საქმეს, რომ დაეწერა ბავშვებისთვის იგნები, ეს არის პრაქტიკულად ტრილოგია, არა? პირველი ნაწილი არის სალი კოლფერი, შემდეგ მეორე ნაწილი მოყვება ოქროს ვაშლი და ეს უკვე მარადიულებრალი, ეს არის მესამე ნაწილი. მე თავად ვარ მოწმე იმისა, როგორი დიდი გამოხმაურება აქვს ამ იგნის და ფიქრობ სამართლიანადაც, იმიტომ რომ აქ აბსოლუტურად ჯანსაღად არის წარმოდგენილი ქრისტიანული არსი. ახლა ერთი, როგორ გითხრათ, იცით, ვის წინაშე იდგა, საშროების წინაშე იდგა ავტორი, იმიტომ რომ ბავშვებისთვის გასაგები უბრალო, შედარებით უბრალო ენით უნდა გადმოეცა ის მისტერია და ის ყველაფერი საერთოდ რაც დაკავშირებულია ქრისტიანობასთან და ეს ადვილი ნამდვილად არ გახლავს. მაგრამ როდესაც მე წავიკითხე წიგნები, მიგულოცი ავტორს, იმიტომ რომ მან წარმატებით გაართვა თავი დაკისრებულ ამოცანას და სიმართლე გითხრათ, უკვე არამხოლოდ ბავშვებმა, უფროსებმაც დიდი სიამოვნებით წავიკითხეთ ეს წიგნი და თქვენ ძალიან მართებულად იქცევით, როდესაც ყურადღებას აქცევთ ასეთ ფასეულ ნაწარმოებებს, იმიტომ რომ ვიცით, რომ დღეს რეკლამა ძირითადად უკეთდება ისეთ ნაწარმოებებს, აი აღარ დილაპარაკოთ ყვადაღებულ ჰარი პოტერზე, რა, რომელიც ყველა ნორმალურ სახელმწიფოში გულისხმობ აიკრძალა, მაგრამ რატომღაც გამომცემლობები გამომდინარე იქიდან, რომ გარკვეულწილად ბეცელერად თავისთავად, ნუ სამწუხაროდ, იმიტომ რომ ფული მიიზიდონ, მოდით ასე ვთქვათ, უხეშად, რომ ვთქვათ, ასეთ წიგნებს უწევენ პროპაგანდას და ეს არ არის მართებული და ჩვენ ცირერიცხოვანი ერი ვართ, უძველესი მართლმადიდებლური ტრადიციის მატარებელი არი ვართ, ამიტომ აქედან გამომდინარე ჭირდება სწორი იდეოლოგია, სწორი, როგორ გითხრათ, ხედვა და აქედან გამომდინარე ეს წიგნი აბსოლუტურად ძალიან კარგი პრეცედენტია ამისა და გურჩევდი, რა თქმა უნდა, მშობლებს, რომლებიც არც თუ ისე ცირე თანხას ხარჯავენ, ძალიან ამაზად გაფორმებული და უშინა არც და ვიტყოდი მავნეში რა არის ეს წიგნებზე, შეიძინონ ეს წიგნი სალი კოლხელი და საკუთარ შვილებს, რომ უსაფრთხოების განცდა გაუჩინონ, გარდა იმისა, რომ აქ ქრისტიანობაზე ბავშვებს შეექმნებათ ძალიან კაფიო და კარგი წარმოდგენა. ვფიქრობ, ეს წარმოდგენაც იქნება იმის გამოხატულება, რომ ასეთი წიგნები ყოველთვის ცოცხლობს და ვფიქრობ, გაუძლებს დროს. ფენიაცი ძალიან საინტერესო არის ამ ორივე ნაწარმოების შესახებ. მაგრამ ფიქარია, რომ ორივე წიგნის გამომცემელი გახლავართ. მიუხედავად იმისა, რომ ჟანრობრივად განსხვავებულია სალი კოლხელი და ფიქრებ ბოლო ჟამის საქართველოზე, მათ ერთი რამ აერთიანებთ, საერთო გააჩნიათ, ეს არის ქრისტიანული სული. კადოლიას შემოქმედება შეიძლება ისე არ იყოს გაჟღერებული, როგორც ფასეკადრება. ლია 80-იან წლებში გასული საუკუნის შემოვიდა ქართულ სამწერლო ასპარეზზე, როგორც უნიჭიერესი პოეტი და ყველას ეგონა, რომ ლია ამისას გააგრძელებდა, თუმცა მოგვიანებით მან პროზას მოკიდა ხელი
და შეიძლება გადაჭარბების გარეშე ითქვას, რომ ლია რუსიაშვილის სახით სახეს ეკავს საკმაოდ პროფესიონალი მწერალი, რომელმაც ადგილი იპოვა მკითხველის გულში. სალი კოლხელი, ეს არის უნიკალური გამოცენა არამარტო მოზარდითაობისთვის, ვისაც იყო თავდაპირველად ეწილი გაგუთული, არამედ ეს არის სამაგიდო წიგნი მშობლებისთვის და პედაგოგებისთვისაც. მე დარწმუნებული ვარ, ლია რუსიაშვილი ხუტომეულის სახით ქართველ მკითხველს ასვლის იმ სულიერ საგზავს, რომელიც მას ძალიან სჭირდება დღეს. ჩანდობლივია ის, რომ განსხვავებულია თვითონ ქალბატონ ლიას წერის მანერა, აქ ტრიალებს ქართული სული და ის ეხმარება მკითხველს გაიაზროს ის ჭეშმარიტება, რასაც ჰქვია მართლმადიდებლური ცხოვრება. გარდა ამისა, დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ ლია რუსიაშვილი შემდგომშიც ძალიან საინტერესო ნაწარმოებებს დადებს და ის მკითხველის გულამდე ისევე მივა, როგორც სალი კოხელი. რაც შეეხება მეორე წიგნს, ფიქრი ბოლოჟამის საქართველოზე, პუბლიცის ზვიადნოდია შეიძლება ქართველი მკითხველი ისე არიცნობს. ზვიადმა თავისი პუბლიცისტური სტატიების წერა დაიწყო გასულ რამდენიმე 2000 წლის წინ დაახლოებით, იბეჭდებოდა სხვადასხვა გამოცემებში, ბეჭდურ გამოცემებში. ბოლო სამი წელია ინტენსიურად თანამშრომლობს საინფორმაციო აგენტოებთან და სხვა გამოცემებთან და მან გადაწყვიტა, რომ თავი მოეყარა თავის პუბლიცისტური ნაშრომებისთვის, ამ კითხველის წინაშე წარმოედგინა როგორც დამოუკიდებელი გამოცემა. ეს არის ღრმად გააზრებული ესე იგი მიმართულება. ავტორი ცდილობს გასაგები ენით მოუთხროს კითხველს იმ საშიშროებაზე, რაც ელოდება მართლმადიდებელ სამყაროს. თან ავტორი ცდილობს გაიაზროს ყველა ის მოსალოდნელი საფრთხე, რომელიც უკავშირდება დღეს დაწყებულ დიდ დაწმიდაკრებას და აფასებს იმ როლს, რაც შეუძლია გააკეთოს ქართულ მართლმადიდებელმა წმინდა სინოდმა, თუნდაც დღევანდელი კრებიდან გამომდინარე. მე ვთვლი, რომ ორივე წიგნი ღირსეული შენაძენია ქართული მკითხველისთვის. ჩვენი რომელი შეხვედრის მიზეზი ეს გახლავთ ორი წიგნი: სალი კოხელი ტომი მესამე არაბული ებრაელი და ზვიადნოდიას პუბლიცისტური თეოლოგიური სტატიების შემული ფიქრები ბოლოჟამის საქართველოზე. მიუხედავად იმისა, რომ ჟანრობრივად სხვადასხვა განსხვავებულია წიგნი, მაინც მათ ერთი რამ აერთიანებს: ეს არის ქრისტიანული სული. სალი კოხელი, როგორც კი გამოჩნდა, უმაღლესი მკითხველის ყურადღება თამაშობს თითოეულ თქვენგანი დამეთანხმება. ჯერ კიდევ 2006 წელს გამოვიდა სალი კოხელის პირველი კრებული, იბეჭდებოდა ტომებით, ავიდა ხუტომეულამდე, მაგრამ ავტორმა ქალბატონმა ლიამ მიიღო დაწყვეტილება, რომ გადაემუშავებინა, გაემდიდრებინა და ახალი ფორმით გამოეტანა კითხველის სამჯაროზე. მე მინდა, ვიდრე წიგნებს წარმოადგენდნენ, ავტორებს წარმოადგენდნენ უმეტესად, აღარ შესავალი გააკეთონ. წიგნები ჰაერში არ იწერება, წიგნების უნდა დგანან ადამიანები. ამ შემთხვევაში წარმოგენილია ოჯახი და ეს ოჯახი მისა ბაძია და მისა სამგებელია იმ მხრივაც, რომ ქალბატონმა ლიამ და ბატონმა ზვიადმა თავიანთი სიყვარულის შედეგად სამყაროს 4-7 მშვენიერესი ქალბატონი მოუვიდეს. ქალბატონი ლია გარდა იმისა, რომ არის შესანიშნავი მწერალი და შესანიშნავი პოეტი, არის 7-7 დედა, გმირი დედა. ესე სხვადასხვის კაცებს უნდა ითქვას გმირი მამა და ამას არაფერი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბატონი ზვიანი იზიარებს ამას. მინდა წარმოვიდგინოთ ქალბატონი ლია თუ როგორ მოვიდა დღემდე, რა გზა გამოიარა. პროფესიით დაამთავრა ფილოლოგი, დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიის ფაკულტეტი. შემოქმედებითი საქმიანობა პროზით დაიწყო. ქალგაზრდობის სტუდენტობის პერიოდში იბეჭდებოდა ნოვაჩი, შემდეგ პოეზიაში სადავდები და სხვადასხვა პოეზიის თავარი მსახიობები გააოცა კიდეც.
იმედი მაქვს სალი კოლხელის მზარდი პოპულარობა და საზოგადოების უდიდესი ნაწილის ინტერესი ამ ნაწარმოებისადმი ჩვენი მომავალი თაობის სულიერ და ინტელექტუალურ აღზრდაზე კეთილ გავლენას მოახდენს. ამის განწყობას ავტორის შემართება და ნაწარმოების შინაარსი ქმნის. ხოლო ზვიად ნოდიას ფიქრები ბოლო ჟამის საქართველოზე კიდევ ერთხელ დაგვაფიქრებს ქრისტიანობაზე და ქრისტიანობისთვის მებრძოლი ადამიანის ფუნქციაზე.